მოგესალმებით, მე ქეთი ბაქრაძე ვარ, თქვენ უყურებთ ქეთის სამზარეულო თავგადასავალს. დღეს ჩვენ ცოტათი ოდნავ უჩვეულო გადაცემა გვექნება იმ მხრივ, რომ დღეს არ მეყოლება სტუმარი. რატომ არ მეყოლება სტუმარი? მოდის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი დღესასწაული, ეს არის აღდგომა. ტრადიციულად ყოველთვის აღდგომაზე ჩემი მეგობრები, თავის შვილებით, ყველანი ვიკრიბებით ტრადიციული სააღდგომო სადილისთვის. მე მინდა რომ შემოგთავაზოთ ჩემებული ვარიანტები რა მექნება სააღდგომო სუფრაზე, ალბათ ყველას გაქვთ სახში ჩაქაფული, ვთქვათ, რაღაცა ისეთი კერძები, რომელიც სულ არის, აი კვერცხები უკვე შევღებე და გადავდივარ ახლა ძალიან საინტერესო ნაწილზე. დღეს მე ვაკეთებ ხბოს ბარყალს, მწვავ სხვადასხვა სუნელებში და საინტერესო ორ ასე თქვა კომპონენტი მაქვს, ღვინო თეთრი და ვაშლის წვენი და ასევე ამ დიდი ხბოს ბარყლისთვის ვაკეთებ კიდევ ბრინჯიან გარნირს, რაღაცა ფლავის ვარიანტს, ესეც ჩემებური ვერსია. აი ავიღოთ ესეთი ხბოს ბარკალი მაქვს, აი დიდი 1-4 კილომდეა თითქმის ეს ბარკალი და ახლა ამ ბარკალს დავიწყებ მე დამუშავებას იმისთვის, რომ იყოს გემრიელი. ეს პირველ რიგში ვაკეთებ ესეთ რამეს. აი ესე ჭრი ჩაჭრილ ნაწილებში ესე ვდებ ნივრებს. აი ეს ძალიან კაი არომატს აძლევს ეს ნიური, როდესაც ეს არის შიგნით დატენილი ამ ნივრით. ეს საკმაოდ დიდი ნაჭერია. ამას ესე ორად გავჭრი. მეორე მხარესაც და აქაც კარგად ჩავდებ ეს. ესე. ახლა ვაკეთებ ესეთ რამეს, წაუსმებ ცოტა მარილს ესე. შევაზიმა. ცოტას ბევრი არის და მაქვს ესეთი წითელი გემრიელი, აი ესეთი კაი აჯიკა და აი ამ აჯიკასაც აი ესე, ნახეთ. კარგად დავზივა ესე. მარილი ცოტა წაუსვი, ვინაიდან უკვე აჯიკას საკმაოდ ბევრი მარილი აქვს და არ უნდა ამდენი ეს აჯიკა კარგად ჩავა, შიგნით თან დაჭრილია და შიგნით ნივრებია და ანუ ამ პატარა ჭრილებში ეს აჯიკაც ჩავა და ეს ხორციც დაიტენება ამ გემოთი. პირველი ეტაპი გავიარეთ, უკვე დავტენეთ ნივრებით წაუსვით კარგად აჯიკა და მიდის ახლა ღუმელში. ბარკალი ღუმელშია, ეს უნდა იყოს 180 გრადუსზე, დაახლოებით 40 წუთი არის პირველი ეტაპი, როდესაც უნდა იყოს ეს 180 გრადუსზე. ახლა გადავდივარ შემდეგ ეტაპზე, რას ვაკეთებ შემდეგ? მაქვს კარაქი და ამ კარაქს ახლა გადაურევ აჯიკაში, კიდევ დამატებით. კარგად გადაურია აჯიკაში. ეს ჭირდება იმისთვის, რომ ეს კარგად როდესაც შეიწოვს ხორცი, აი ამ წასმულ აჯიკას უკვე რაც აქვს, კიდე ეს კარაქიანი, მაინც ეს ცხიმი ბოლოსკენ კიდე დაჭირდება, იმიტომ რომ პრინციპში ხბო ნაკლებად ცხიმიანი თითქმის საერთოდ ცხიმი არ აქვს და ეს ცხიმი დაჭირდება იმისთვის, რომ იყოს წვნიანი და ისეთ გემოზე, როგორიც მე მინდა. ეხლა გადავდივართ შემდეგი კერძის მზადებაზე. ესე აქ ყრი დაახლოებით ეს არის სადღაც 700 გრამი ბრინჯია. წყალი ბრინჯზე ორჯერ მეტი უნდა იყოს. მეტ წყალში უნდა დუღდეს ეს ბრინჯი, რომ სულ ცალ-ცალკე ასე ცალ-ცალკე ამოდის. და მერე გადავწურავ და უკვე მერე განახებთ რაშევით. ამიტომ დავადგი ბრინჯი, ამ მეჩქარება ძალიან ხახვის დაჭერა. ეს დაახლოებით 1-5-6 ცალი ხახვი დაჭირდება აი ამ რაოდენობა ბრინჯს. ეს ხახვი მე უფრო მსხვილად ვჭრი, ანუ გრძლად არ ვაქუცმაცებ, იმიტომ რომ ეს ხახვის არომატი ძალიან უხდება და უფრო
ბევრი უნდა იყოს, აი სტაფილო და ხახვი თითქმის ერთნაირად უნდა იყოს. და მთავარი რაც არ უნდა დაგავიწყეთ არასდროს ბრინჯის მოხარშვის, ეს არის რომ ჩავყაროთ მარილი. ესე და დავამატოთ ცოტა ზეითუნის ზეთი. აი ეს. ეხლა ეს კარგად ამოურიოთ. ზეთი მოგცემს იმ სტრუქტურას, რაც ძალიან მინდა, რომ ეს იქნება ოდნავ ცხიმიანი, სუცალ-ცალკე და მე ეს ბრინჯი კიდე ცალკე უნდა მოვთუშო და მოკლედ იქნება აი პრიალა. როგორ მიყვარს, როცა ვიწყებ ამის კეთებას. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სწრაფი და უგემრიელესი ფლავია ეს. პირველ რიგში მოვთუშავ ხახვს. ხახვი დავჭერი საკმაოდ გძლად. ეხლა ამას ყველაფერს გავაცალკევებ, რომ ცალ-ცალკე იყოს ეს ხახვიც, ესე. ცოტა თვალები დაგეწვებათ, მაგრამ არ აღუშავს. ღირს. და მე თქვენი სტუმრები აღფრთოვანდებიან. საერთოდ საღდგომო იქნება თუ აი ესეთი სახლის ტიპის სადილები თუ ვახშმები ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მოდიან ის ადამიანები, რომელთა აზრიც ყოველთვის ძალიან მაინტერესებს. ეს არიან ჩემი მეგობრები. და ყოველთვის მინდა ხოლმე რომ რაღაცა განსხვავებული დავახვედრო, მაგრამ არსებობს კერძები, რომელიც ყველას განსაკუთრებით უყვარს. სწორედ ესეთია აი ეს ბარკალი, ხბოს ბარკალი, შემწვარი და თავისი გარნირი ბრინჯი. ზოგჯერ ამ ბრინჯს ზამთარში ახლა უკვე გადავიდა სეზონი, ვაკეთებ ხოლმე და აუცილებლად გავაკეთებ ზამთარში გოგრაში და ეს ყველაფერი მე შიგნით გოგრაში წყვება. ბევრი ვარიაციებია ამ ბრინჯის, მოკლედ როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთებ. და ძალიან ბევრს ვაკეთებ ხოლმე და არასდროს არაფერი არ რჩება. პრინციპში საღდგომოდ ყველა სახლში თითქმის ერთნაირი კერძები აქვს, ეს არის ძირითადად ხოლმე ჩაკაფული, რომელიც ვთვლი რომ ყველაზე გემრიელი და ყველაზე საინტერესო კერძია ქართულ სამზარეულოში, მაგრამ ვინაიდან ეს ჩაკაფული უკვე ყველა ოჯახში თავისებურად აკეთებს ეს ტრადიცია, მე გადავწყვიტე რომ მაინც რაღაცა უფრო განსხვავებული გაჩვენოთ. კარგად ასე რომ იტყვენ აშიშხინდა ხახვი და ახლა ვამატებ ესეთ ჩემ ერთ-ერთ საყვარელ სუნელს, რომელიც აი კონკრეტულად ამას უხდება. ეს არის ძირა. და უკვე როცა ვხთუშავ ხახვს, ძირასაც ვამატებ. შემდეგ ცალკე სტაფილოს კიდევ ვუმატებ და მოკლედ ეს გემო ძალიან კარგად ეს სუნელი იჟღინთება აი ამ ბოსტნეულში. მნიშვნელოვანია სუნელის ყიდვისას აუცილებლად კარგად გასინჯოთ, უსუნ და არ იყიდოთ ესე ზერელეთ. კარგად იყიდეთ. ცოტა ესე მარილი და რასაკვირველია ფერადი იწაკა. ეხლა დავუმატებ ცოტა კიდე ზეთს. და დავუმატებ სტაფილოს. ეხლა რაც შეეხება სტაფილოს, ვის როგორ უყვარს. მე მიყვარს უფრო ოდნავ, როდესაც უფრო მსხვილად არის და იგრძნობა სტაფილო. შეგიძლიათ უბრალოდ დახეხოთ და ისე გავუკეთოთ. ეხლა ეს სტაფილო გააყვითლებს სულ აი ამ ხახვსაც და შემდეგ ბრინჯსა და თავის ფერს გამოუშვებს და სტაფილოსაც განსაკუთრებულად უხდება ძირა. ნუ პრინციპში ახლა თუ რაღაცა თუ არ გიყვართ სტაფილო, ან ბევრი არ გინდათ, მე აი ამ 700 გრამ დაახლოებით ბრინჯზე რაღაც 5 ხახვს და 5 სტაფილოს ხმარობ. თქვენ უკვე შეგიძლიათ, მაგრამ უხდება, მე მგონი რომ ესე უნდა გააკეთოთ. ახლა კიდე ძირა. ესე. და დავუმატებ მარილის ნაცვლად გემრიელი კარგი სვანური მარილი მაქვს და ეს სვანური მარილი თვითონ შეზავებული სუნელებით ეს მარილი კიდე სხვა გემოს აძლევს ამას.
თქვენ ხედავთ რომ მე მიდევს კიდე სოკო ცალკე. ეხლა რაც შეეხება ამ სოკოს, ეს სოკო მე ხა ცალკე შევწვა ამას, იმიტომ რომ ეს ერთად რომ აურიო სულ წვენს გაუშვებს. მნიშვნელოვანია, როდესაც გარეცხავთ ამ სოკოს, კარგად გააშროთ. თუ არ გააშრობთ კარგად, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ეს სველი თუ იქნება, სულ წყლად წავა და მე მინდა რომ ეს არ წავიდეს წყლად და შეიწვას კარგად. ამიტომ ცალკე გადავიღებ ახლა რომ მორჩება სტაფილო და ხახვით უშვას, ცალკე შევწვა და დაუმატებ შემდეგ ამას. ხედავთ, აი როგორი რაღაცა პრიალა ფერი გახდა და ეს ხახვით ცოტათი გაყვითლდა და შემდეგ ბრინჯსაც ესე ოდნავ შეაყვითლებს. ეხლა კიდე რას ვუმატებ ამ ფლავს? შეხედეთ, მაქვს ნიორი. რა როლი აქვს ნიორს? ნიორს არ ვწქვნი და პირდაპირ თავისივე კანიანად ვყრი ამ მასაში. რატო? გამოკვეთილი ნივრის გემო არ მინდა, მინდა მხოლოდ ნივრის არომატი. ეხლა ეს ნიორიც გაყვითლდება. ამასობაში ეხლა შევხედავ ბრინჯს როგორ არის. ბრინჯიც უკვე მზად არის, შემიძლია გადავწურო. ცოტა ხანი გადავდგავ ახლა რომ სოკო დავამატო. ეხლა რას ვაკეთებ? ესე ვიღებ ტაფას. ვასხავ ზეითუნის ზეთს. ესე. ამ ზეთში ვამატებ ცოტა სვანურ მარილს, ცოტა ძირას. ულამაზესი სოკოებია. მოკლედ ამ სოკოებს ახლა მაქსიმალურად მსხვილად ვჭრი და მთავარია რომ კარგად გამომშრალი იყოს. და მჭირდება რომ ზეთი ცოტა გაცხელდეს და ცხელზე ჩიჩავდო და ეს დაიბრაწოს და არ მოითუშოს. ეხლა თან როგორი მეთოდი მაქვს? აი ეს ერთი პარტია ესე შეიწვება, კარგად შეიბრაწება, გადავყრი. შეიწვება, გადავყრი. საერთოდ ძალიან მიყვარს ამ სოკოს, როდესაც წავენ კახური ზეთით და მარილით შეპიწყინებული როა გადასარევი. აი ერთი პარტია წავიდა. ეს. ეხლა წავიდა მეორე პარტია. ნაკლებ მარილს უზავ უკვე ამ პარტიას, იმიტომ რომ ძალიან დაამლაშებს შემდეგ უკვე მთლიან კერძს. აი ეს. და მნიშვნელოვანია რომ ძალიან ბევრიც არ იყოს ტაფაზე, რომ კარგად შეიბრაწოს და არ ჩაიორთქოს და არ გაუშვას თავის სიცხეს. აი ეს. ესეც ეს. არაჩვეულებრივი მასა გვაქვს ესე. მოდი ახლა შევხედოთ ხორცს როგორ მდგომარეობაშია. ეხლა ამას უნდა დავამატოთ კარაქი აჯიკით. ეს არის ორი ინგრედიენტი, ვაშლის წვენი და თეთრი ღვინო. რატო ვაშლის წვენი? ამას წიად გავსინჯე. ასევე გამომცხო ესეთი შემწვარი ბარკალი იყო სიდრში. სიდრი არის ვაშლის, ასე ვთქვათ, შუშხუნა ღვინო. მე ვერ ვიშოვე სიდრი, გადავწყვიტე რომ ღვინო და ვაშლის წვენი ერთად ძალიან გემრიელი იქნებოდა, გავაკეთე მომეწონა და მინდა რომ გაგიზიაროთ. აი ეს დაგასხავ ორივეს. კიდე მაქვს იმისთვის რომ დავაცხა და დამჭირდება ასევე ტიმიანი. ტიმიანზე როგორც მოგახსენეთ არის ქონდრის ბიძაშვილი, როგორც კიდე თუ მამიდაშვილი, დეიდაშვილი. ესე ეს ძალიან კაი არომატს მიცემს, ესე აქ დავყრი. დაახლოებით ალბათ 1-40 წუთი კიდე დაჭირდება ხბოს, მაგრამ აუცილებელია რომ ყველა ღუმელი მაინც სხვადასხვანაირად წვავს, სხვადასხვანაირი რეჟიმები აქვს. ამიტომ აუცილებელია თქვენ ეს პერიოდულად სინჯოთ რომ მიხვდეთ თუ აი თქვა ჩაარჭობთ სისხლი ამოვიდა, წვენი ამოვიდა, ცოტა
ჯერ მზად არ არის, უნდა გასინჯოთ აუცილებლად, სანამ საბოლოოდ გამორთავთ ბოსპარკალს ღუმელიდან. ეხლა კი გადავიდეთ უკვე ბრინჯის საბოლოო ეტაპზე. ეხლა ვიწყებთ ეს. ესე და ვიწყებთ ნელ-ნელა ბრინჯის უთუშვას, ასე ვთქვათ. და რას ვაკეთებ მე? ამასობაში კიდე ჭირდება ერთი ქვაბი დიდი. აგერ აქ დავდებ. ეხლა როგორ ვაკეთებ ამას? მოვთუშავ ცოტა ბრინჯს, ჩავყრი ქვაბში ერთფენად, შემდეგ დავამატებ მოთუშულ ბოსტნეულს. მერე ისევ ბრინჯს ბოსტნეულს, ბრინჯს ბოსტნეულს და ამას დავახურავ თავზე და აი თითქმის დაბალ გაზზე 1-15 წუთი კიდე ეს კარგად ყველაფერი ერთმანეთში აერება. ცოტა ძირას აუცილებლად დავამატებ, თვითონ ბრინჯი ეს გემო კარგად გქონდეს, მიყვარს უხდება ძალიან. ბრინჯი მარილიან წყალში იხარშება. ბოსტნეულსაც მოთუშულს საკმაოდ ბევრი მარილი აქვს, ამიტომ უკვე აი ამ მზამ მდგომარეობაში მარილს აღარ ვაყრებ. დავიდა ეს. ერთი ფენა. აი დააკვირდით ახლა როგორია ბრინჯი. იმას შემდეგ რაც კიდე მოითუშება, აი ესე სულ ცალ-ცალკეა, ეს არის მთავარი აქ, რომ აი ეს იყოს ესე სულ ცალ-ცალკე და არ იყოს წებოვანი. და ამ ცხიმსაც ცოტას ვასხავ და იმ წუთშივე იწოვს. ეხლა ესე ისევ. ეხლა ბოლოს კიდევ ერთი ინგრედიენტი, რაც ამ მქონდა გამზადებული. ეს არის კოწახური. ეს არის გამხმარი კოწახური. აუცილებლად უნდა გარეცხოთ, კარგად შემდეგ გააშროთ. აი, მოვაყრი. ეხლა რატო ვაყრი ამას? უკვე სტაფილო ცოტა ტკბილია და აძრევს სიტყვოსკენ მიყავს. გაგიკვირდებათ და ნიორი კანიანათი შემწვარი ისიც ცოტა სიტყვოსკენ მის. ზუსტად აი ეს კოწახურის სიმჟავე არის ის კონტრასტი, რომელიც მე ძალიან მომწონს. ბევრი არ არის საჭირო. 2 სუფრის kovzi, ასე ვთქვათ, საკმარისი იქნება და ესე ამოურევ ახლა კარგად. გაუჭდეს. 10-15 წუთი ძალიან დაბალ ცეცხლზე დავდგავ და ეს აი ყველაფერი ერთად შეერთდება აქ. თავს სახურს დავახურავ და სადღაც 10, მაქსიმუმ 15 წუთი იყოს ეს. ეხლა კი დაუბრუნდები ისევ პარკალს როგორ მდგომარეობაში. ხო. დედა, აი როგორია, შეხედეთ შესახედავადაც როგორია. სულ თეთრია, ულამაზესია და უგემრიელესია. აი როგორიც მინდოდა ისეთი არ ბილია. წვნიანია, ესე აი ხედავთ როგორ იგრძნობა. მე მგონი თქვენც გრძნობთ ესე აჯიკაც კარგად არის შესული. ყველაფერი კარგად გამომივიდა, როგორც ყოველთვის. მოკლედ არაჩვეულებრივი 2 კერძი მაქვს, რომელიც ერთმანეთთან აი არაჩვეულებრივად მიდის. წვენს აი აქ რაც არის, ცალკე ვიტოვებ და რამე პატარა ჭურჭელში გადავიღებ და რატო? იმიტომ რომ ეს მე დღეს გავამოგზადე, ვინაიდან ხვალ მაქვს სააღდგომო სადილი, ეს ყველაფერი გამოიყურებს ისე როგორც გეგონებათ და ახალი გაკეთებულია რა არის. აუცილებელია რომ ბრინჯი არ შედოთ მაცივარში, უმჯობესია რომ რამეში შეფუთოთ, რომ აი ეს სითფო და შეინარჩუნოს, ახლა დილამდე არ შეინარჩუნოს, მაგრამ შემდეგ ასევე გააცხელებთ ნელ ცეცხლზე, მაგრამ ჯობია რომ შეფუთოთ კარგად და ესე შენახული გქონდეთ. შემდეგ წვენი რომ ეს ნაზავი ვაშლის და ღვინის რომელიც აქ დამჭა, გადაიღეთ რამე პატარა ჭურჭელში, აუცილებლად, ესეც უმჯობესია რომ ღუმელში დატოვოთ და იყოს იქ. დარწმუნებული ვარ რომ ამას თქვენ გააკეთეთ და თქვენ სააღდგომო სუფრას გაალამაზებთ ჩემი რეცეპტებით, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.